სარეცხის გადავადება LG სარეცხ მანქანაზე. ადრე ვისაუბრე Samsung-ზე, Gorenia-ზე, ვისაუბრე Bosch-ზე და ეხლა იყოს LG-ს საშრობიანზე. ვაჭერთ ჩართვას, ვაბრუნებ პროგრამას ჩემთვის სასურველ რეცხვაზე, იყოს ეს ჩემი პროგრამა, ვამატებ კიდევ ერთ გამორეცხვას, გვინდა შრობა, დაუშვათ 1 საათიანი შრობა საკმარისია და ვთავთ ტაიმერს, აი ეგერ. და დაეწერა სამიანი. სამიანი ნიშნავს იმას, რომ სარეცხი გარეცხილი იქნება 3 საათის შემდეგ. ანუ ჩაირთვება რაღაც გარკვეული დროის შემდეგ და 3 საათის გასვლის შემდეგ ჩვენ შეგვეძლება მისი გამოტანა მანქანიდან და პირდაპირ ჩაცმაც კი. დავაჭიროთ აგერ და ჩაირთვება ეხლა ბლოკი. Всё, დაიბლოკა მანქანა, ჩართვით არ ჩაირთო, რეცხვა არ დაუწყია უფრო სწორად. დაიწყებს გარკვეული დროის შემდეგ და 3 საათში მოვაკითხავთ, რომ გამოვიტანოთ მშრალი სარეცხი.